მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოსო და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ ჰაიერის მადუხარა, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოჩნდება აღწერა. შეგვიძლია დავიწყოთ განხილვა. ჰაიერ HK502. ჰაიერის წყლის მადუხარა, რომლის სიმძლავრეა 3000 ვატი, რაც შეეხება მოცულობას ლიტრა და 500. მას აქვს დაბინძურებისგან დამცავი ფილტრი. მისი კორპუსის მასალა უჟანგავი მეტალია, რაც შეეხება გარემოს მასალებს პლასტმასი. მოდი შევხედოთ გარანტიასაც, მას აქვს 1 წლის გარანტია.